ინფრასტრუქტურის სამინისტროს სოლიდარობის ფონდის პროგრამას უერთდება. უწყებაში ფონდის პრეზენტაცია დღეს მთავრობის ადმინისტრაციის უფროსის მოადგილე ნინო კობახიძემ და ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე მარიამ ჯაშმა მოაწყვეს. მიზანი ფონდისა, რომელიც პრემიერის ინიციატივით შექმნა საზოგადოების კერძო სექტორისა და სახელმწიფოს თანამონაწილეობით ინოვაციური დაფინანსების მექანიზმების ამოქმედებაა, რითაც სოციალურად დაუცველი კატასტროფული სოციალური განახარჯების რისკის წინაშე მდგარი ბავშვებისა და ოჯახების დახმარება უნდა მოხდეს. დღეს ანალოგიური პრეზენტაცია გაიმართა სპორტის სამინისტროში, სოლიდარობის ფონდის პროგრამას უერთდება სოფლის მეურნეობის სამინისტროც. ეს არის პრემიერ-მინისტრის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო და კარგი წამოწყება, რომელსაც რა თქმა უნდა ჩვენი სამინისტრო ბოლომდე გვერდში დაუდგება და ყველაფერს გააკეთებს იმის გულისხმის, რომ ამ ბავშვს კიდევ ერთი დახმარება გაუწიოთ და გადავარჩინოთ ბევრი სიცოცხლე. ჩვენი სამინისტრო მზად არის, ჩართული არის უკვე რამდენიმე ადამიანი და მე ვიმედოვნებ, რომ მთლიანი სამინისტროს თანამშრომლები იქნებიან ამ აქციაში ჩართული. ისე როგორც ძალიან ბევრ განვითარებულ ქვეყნებში, გერმანიაში, ჩეხეთში, შვეიცარიაში, მიუხედავად გაორმაგებული ბიუჯეტისა, დღესდღეობით სოციალურ მიმართულებებში მაინც გვაქვს პრობლემები, ვერ ვეხმარებით ბავშვებს, ონკოლოგიური დაავადებების ბავშვებს, რომლებსაც ჭირდებათ საზღვარგარეთ მკურნალობა და განსაკუთრებით ძვირადღირებული მკურნალობა. სწორედ ამ მისიით საჯარო მოხელეები ვერთიანდებით, როგორც სოლიდარული საზოგადოება და როგორც სოლიდარული ჯგუფი, იმისთვის, რომ გადავარჩინოთ ბავშვები და არ დარჩნენ ეს ბავშვები ჩვენი ყურადღების გარეშე. ონკოლოგიური დაავადებების მქონე ბავშვები და 22 წლამდე ასაკის ახალგაზრდები სწორედ გახლავენ ყველაზე ვთქვათ დიდი დახმარების საჭიროების წინაშე და საორგანიზაციო ჯგუფის გადაწყვეტილებით პირველ ეტაპზე სწორედ მათთვის იქნება განკუთვნილი სოლიდარობის ფონდის დახმარება. აგვისტოს ბოლომდე ჩატარდება სამეთვალყურეო საბჭოს პირველი სხდომა პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით, მას მოყვება მუდმივმოქმედი კომისიის შეხვედრა, სადაც უკვე გადაწყდება სექტემბრის პირველ რიცხვებში გასაცემი პირველი დახმარებების სქემები. 5 სექტემბრისთვის ჩვენ ვარაუდობთ, რომ სულ მცირე 3 ბავშვის დახმარება შევძლებთ პირველადი შენატანების საფუძველზე.